მოგესალმებით, მე გახლავართ ტექნოლოგიების კოუჩი ნინო ვასაძე. დღეს ვისაუბრებ მეოთხე კლასისთვის განკუთვნილ თემაზე: ღრუბლოვანი სერვისების სათანადოდ გამოყენება, ფაილის შექმნა, შენახვა, გაზიარება. დღეს მე შევეცდები ჩვენს შეხვედრაზე თქვენთან ერთად დავამუშაო ეს თემა სასწავლო თემის აგების ბიჯების შესაბამისად. Როგორც მოგეხსენებათ, კომპიუტერულ ტექნოლოგიებში გვაქვს სამი ძირითადი მიმართულება. ეს გახლავთ კომპიუტერული ტექნოლოგიები, ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიები და ციფრული წიგნიერება. ჩვენი შესასწავლი თემა განკუთვნილია მიმართულება ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიებისთვის. სამი მეცნება გახლავთ ინტერნეტი. ხოლო მკვიდრი წარმოდგენები, რაც მოსწავლეებს უნდა დარჩეთ აი ამ ცნების ფარგლებში თემის შესწავლის შემდეგ, გავაფერადე ჩემ სლაიდში და ეს გახლავთ ინტერნეტში ინფორმაციის განთავსება, ინტერნეტში განთავსებული ინფორმაციის ხელმისაწვდომობა ყველასთვის ან ადამიანების გარკვეული ჯგუფისთვის. ოში სამი ცნებები და საკითხები მსგავსია შესასწავლი თემისა და გახლავთ ღრუბლოვანი სერვისების სათანადოდ გამოყენება, ფაილის შექმნა, შენახვა, გაზიარება, ჯგუფური მუშაობა ინტერნეტში. როგორც მოგეხსენებათ, იმისათვის რომ გავააქტიუროთ მოსწავლეთა წინარე ცოდნა, გავაღვიძოთ მათი ცნობის მოყარეობა, ჭირდება საკვანძო შეკითხვა, რომელიც თემას დაუკავშირებს სტანდარტის შედეგებს. ამ შემთხვევაში ჩვენი საკვანძო შეკითხვა გახლავთ შემდეგი: როგორ დავახარისხოთ, როგორ გავაზიაროთ ინფორმაცია? კომპლექსური დავალების პირობა მდგომარეობს შემდეგში: შექმნი შენი რესურსების საცავი ღრუბლოვან სივრცეში, ატვირთე რესურსები OneDrive-ში და შექმნი ერთგვარი ონლაინ გამოფენა. შესრულებულ დავალებაში ნათლად უნდა ჩანდეს, რომ აქტივობები ატვირთულია ღრუბლოვან სერვისში. ღრუბლოვანი სერვისის სათანადოდ გამოყენება ასევე უნდა იყოს რესურსები თემატურად დახარისხებული და უკვე ატვირთული რესურსის ბმული უნდა გაუზიარდეს როგორც პედაგოგს, ასევე თანაკლასელებს. ხოლო დავალების წარდგენის შემდეგ მოსწავლემ შემდგომ მეტაკოგნიტურ პაუზისას უნდა უპასუხოს შემდეგ კითხვებს: რა გაიგო მან ახალი ღრუბლოვანი სერვისების გამოყენების შესახებ, შეძლო თუ არა ღრუბლოვანი სერვისების დანიშნულების შესაბამისად გამოყენება, რა გაუჭირდა და რა გაუადვილდა, როგორ გამოიყენებს ამ გაკვეთილით მიღებულ ცოდნას. ფაქტიურად აი ეს კითხვები ეხმარება მოსწავლეს შემდგომი მეტაკოგნიტური პაუზის დროს გააანალიზოს თავისი სწავლის პროცესი და გააკეთოს ერთგვარი რეფლექსია. ასების კრიტერიუმები ჩამოყალიბდა შემდეგნაირად: აი ამ დავალებისთვის მოსწავლემ ღრუბლოვან საცავში შექმნას თემატური საქაღალდეები, განათავსა მოძიებული ინფორმაცია თემატურად, საქაღალდეებზე წვდომა მისცა როგორც თანაკლასელებს, ასევე მასწავლებელს ხედვის ფუნქციით. როგორც მოგეხსენებათ, კომპლექსურ დავალებას პირდაპირ არ მივაწყვეთ მოსწავლეს, მანამდე მნიშვნელოვანია, რომ დავამუშაოთ და სხვადასხვა ეტაპები მივაწყოთ ნაბიჯ-ნაბიჯ მოსწავლეებს და ამ გაკვეთილისთვის, ამ თემისთვის დაგჭირდება დაახლოებით 3-4 აკადემიური ან საგაკვეთილო საათი. თავად კომპლექსური დავალების დამუშავების სამი ეტაპი გვაქვს. პირველ ეტაპზე ხდება თვითონ კომპლექსური დავალების არსის გაცნობა, ანუ თემის გაცნობა და იმ დავალების პირობის, რაც მათ უნდა შეასრულონ შემდგომში. მეორე ეტაპზე ხდება მკვიდრი წარმოდგენების დამუშავება და ნელ-ნელა ამ შემთხვევაში მოსწავლე უკვე მიდის კომპლექსური დავალების დამუშავებისკენ, ანუ ნელ-ნელა ასრულებს კომპლექსურ დავალებას. ხოლო მესამე ეტაპზე ხდება კომპლექსური დავალებების წარდგენა და შემდგომი მეტაკოგნიტური პაუზა, ანუ თვითრეფლექსია. პირველი ეტაპი შედგება ამ შემთხვევაში სამი აქტივობისგან. პირველ აქტივობაში გონებრივი იერიშით მასწავლებელი სვამს კითხვებს, თუ რა იციან მოსწავლეებმა ზოგადად ღრუბლოვანი საცავის შესახებ,
რა შეიძლება შემინახოთ ღრუბლოვან საცავში, ინფორმაციის შენახვის რა საშუალებებს იცნობენ. შესაძლოა რომელიმე მოსწავლეს უმუშავია კიდეც ვთქვათ Google-ის Drive-ზე, ან გამოუყენებია კიდეც OneDrive-ის საცავი. Ამ შემთხვევაში მათ შესაძლებლობა ექნებათ, რომ პირველ აქტივობაში გამოხატონ თავიანთი პოზიციები და გამოცდილება, რაც აქვთ ამ საკითხის მიმართ. მეორე აქტივობაში უკვე მოსწავლეები ასრულებენ სავარჯიშოს School MSG-ზე. Ამ დავალების შესრულებისას მოსწავლეები ცოდნისა და ინფორმაციის გადმოცემის საშუალებებს უკავშირებენ შესაბამის წარწერებს. Მაგალითად, მათ იციან, რომ უძველეს დროში არსებობდა ეგვიპტური პაპირუსის ქაღალდი, მაგნიტური ლენტი. Დღეს თანამედროვე დროს გვაქვს 3D ვირტუალური სიმულაცია. უძველეს დროში იყო ასევე ხმისჩამწერი ფონოგრამა და ფაქტიურად როგორც ხედავთ, დაალაგდა სავარჯიშო და შეგვიძლია დავასრულოთ ეს დავალება. Თუ მოსწავლე სწორად შეასრულებს ამ დავალებას, დაიწერება მსგავსი წარწერა. Თუ თქვათ, მას ექნება რამდენიმე შეცდომა, მაშინ შეცდომები გაწითლდება. Რაც შეეხება თვითონ დავალების შესრულებისას, შეგვიძლია მოსწავლეებს ინდივიდუალურადაც შევავსებინოთ ეს დავალებები და შეგვიძლია ასევე ჩვენ თვითონ გავაზიაროთ დიდ ეკრანზე, თუ არ არის იმის საშუალება, რომ ინდივიდუალურად შეასრულონ და მათი დახმარებით შევავსოთ ეს დავალება და დავამუშავოთ. Მესამე აქტივობაში უკვე იმართება დისკუსია კლასში და მოსწავლეები მსჯელობენ შემდეგ კითხვებზე. Როგორ ფიქრობთ, დიდი რაოდენობით ცოდნისა და ინფორმაციის შესანახად როგორი საცავები იქნება უფრო ეფექტიანი? რა ტიპის კომპიუტერები გამოდგება დღეს არსებული ინფორმაციის საიმედოდ შესანახად? ყოფნით თუ არა კომპიუტერის მეხსიერება, როცა მუშაობთ? Ეს იყო ის სამი აქტივობა, რაც პირველ ეტაპში იყო დაგეგმილი. მეორე ეტაპზე უკვე ჩვენ შეგვიძლია მოსწავლეებს გავაცნოთ OneDrive-ის საცავი. Მეორე ეტაპისთვის დაგეგმილი მაქვს 6 აქტივობა. Მოდით ახლა ვნახოთ. მოსწავლეებთან ზოგმა შეიძლება არც კი იცის, რომ მათი ღრუბლოვანი საცავი არის მათ ელექტრონულ ფოსტაში ჩაშენებული და ის არის Office 365-ის ერთ-ერთი სერვისი. Თუ კი აი აქ მარცხენა მხარეს დავაკლიკებთ, აქტივდება OneDrive-ის ღრუბლოვანი საცავი და გადავალთ აი ამ ღრუბლოვან საცავში. Ну, აქვე ჩვენ შეგვიძლია მოსწავლეებს ვაჩვენოთ OneDrive-ის ინტერფეისი, ვაჩვენოთ, რომ თუ კი აქ New Relax დააკლიკებენ, ისინი შეძლებენ შექმნან ახალი საქაღალდი, ასევე შეძლებათ შექმნან Word-ის, Excel-ის და PowerPoint-ის დოკუმენტები და ასე შემდეგ. Модит პირველ ეტაპზე შევქმნათ საქაღალდი. საქაღალდეს დავარქვათ სახელი, მაგალითად. Ала, моди მე-4 დავარქვათ, რახან მე-4 კლასის არის. Так create relax-ზე დაკლიკების შედეგად უკვე შეიქმნა ეს საქაღალდი. Ну, ამ შემთხვევაში ახლა როცა ბევრი გვაქვს საქაღალდეები, გვჭირდება სირჩის ფუნქციის გამოყენება და თუ კი აქ ჩვენ ჩავწერთ ჩვენი საქაღალდის სახელს, ძალიან მარტივად იქნება ნაპოვნი. Აი, როგორც ხედავთ, გახსნა მე-4 კლასი. მოგვიგდო სხვების მიერ შექმნილი საქაღალდეებიც. Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია მოსწავლეებს ვასწავლოთ, თუ როგორ არის შესაძლებელი აი აქ ამ საქაღალდეში შექმნან ახალი დოკუმენტი
და უკვე აი ამ შექმნილ დოკუმენტში იმუშავონ და გააზიარონ სხვებისთვის, ანუ წვდომა მისცე საქაღალდეებს. Მოდით ახლა გავაზიაროთ ჩვენს მიერ შექმნილი რომელიმე საქაღალდე. გააზიარება შეგვიძლია აი ამ ღილაკის საშუალებით. Შეგვიძლია ინფორმაცია გაუზიაროთ სხვებს ლინკის საშუალებით, თუ კი აქედან დავაკოპირებთ ლინკს, ამ შემთხვევაში ხედვის ფუნქციით შეძლებენ ადამიანები ამ ლინკით ჩვენ საქაღალდეზე წვდომას. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ კი გვინდა რომ შეზღუდული იყოს ჯგუფებისთვის წვდომა, ჩვენ შეგვიძლია ეს ფუნქცია აქედან დავარედაქტიროთ, ავირჩიოთ სხვადასხვა ფუნქცია, მაგალითად ავირჩიოთ სპეციფიკურად ადამიანები, რომლებსაც პოსტის საშუალებით მოვიწვევთ ჩვენი დოკუმენტის სანახავად. აქვე თუ ჩავაწყაპებთ ეს იქნება რედაქტირების ფუნქციის ჩართვა, ამ შემთხვევაში ლინკის მიმღები შეძლებს ჩვენს დოკუმენტში მუშაობას. ხოლო თუ კი ეფრიღილაკს დავაკლიკებთ, ეს ფუნქციები შეიცვლება და უკვე შეცვლილი ფუნქციით საქაღალდის გახსნას შეძლებს ის ადამიანები, რომლებსაც ჩვენ პოსტის საშუალებით მოვიწვევთ და შეგვიძლია აი აქ ჩავწეროთ პოსტის სენტრილაქსზე დაკლიკების შემდეგ კი მოსწავლეს მიუვა ჩვენს მიერ გაზიარებული ლინკი. მოდი გავხსნათ ახლა ეს საქაღალდე. შეგვიძლია აი აქ აფლოად ღილაკის საშუალებით საქაღალდეში ავტვირთოთ ან ფაილი, ან ფოლდერი. პირველ ეტაპზე ავტვირთოთ ფაილი. ავტვირთოთ რაიმე ფაილი. ხოლო შემდეგ ეტაპზე უკვე ავტვირთოთ მთლიანი საქაღალდე. გაზიარების ფუნქცია არის როგორც აი ამ ღილაკის საშუალებით, ასევე თუ კი დავაკლიკებთ სიტყვაზე privats, გამოჩნდება ასეთი ფანჯარა და შემდეგ უკვე შეარ ღილაკზე დაკლიკების შედეგად გამოდგა იგივე მენიუში. აქაც შეგვიძლია შევარჩიოთ ის წრეებისთვისაც გვინდა ლინკის გაზიარება და მაგალითად ამ შემთხვევაში შეგვიძლია უკვე კონკრეტულ ადამიანებს რედაქტირების ფუნქცია არ მივცეთ და მხოლოდ ხედვის ფუნქციით გაუზიაროთ ჩვენი საქაღალდე. აქაც წერთ ისევ პოსტის მისამართს და სენტრილაქსზე დაკლიკების შედეგად უკვე იგზავნება ლინკი. ახლა შეგვიძლია დავბრუნდეთ ჩვენს პრეზენტაციაზე. Ну, ახლა ამ ეტაპზე ჩვენ შევასრულეთ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე აქტივობა, რაც მოსწავლეებსაც უნდა გავაკეთებინოთ აუცილებლად გაკვეთილზე. მეხუთე აქტივობაში უკვე მოსწავლეები ინტერნეტში ეძებენ სხვადასხვა ტიპის ინფორმაციას და ქმნიან საქაღალდეებს, რომელშიც თემატურად ათავსებენ მოძიებულ ინფორმაციას. აი ამის შემდეგ კი უკვე წვდომას აძლევენ თავიანთ თანაკლასელებს საქაღალდეზე. ეს იყო მეორე ეტაპი. ხოლო მესამე ეტაპზე უკვე ფაქტიურად გვაქვს მოსწავლის მიერ შექმნილი პროდუქტი, რომელიც მან ნელ-ნელა მეორე ეტაპის განმავლობაში შეასრულა და უკვე მესამე ეტაპის პირველ აქტივობაში ის უზიარებს ინფორმაციას მასწავლებელს და წარადგენს შესრულებულ დავალებას. ხოლო დავალების შესრულების შემდგომ მეორე აქტივობაში ის გადის შემდგომ მეტაკოგნიტურ პაუზას და პასუხობს ქვემოთ დასმულ შეკითხვებს, რაც მას ეხმარება შემდგომში გააანალიზოს თავისი მუშაობის პროცესი და გააკვეთოს ერთგვარი თვითრეფლექსია, თუ რა ისწავლა მან ამ თემის ირგვლივ და როგორ დაამუშავა მან ამ სამიზნეცნებით განსაზღვრული მკვიდრი წარმოდგენები და შესასწავლი თემა.
ეს იყო პირველი კომპლექსური დავალება. გარდა პირველი კომპლექსური დავალებისა, მე მაქვს კიდევ მომზადებული მეორე კომპლექსური დავალებაც, რომლისთვისაც თვითონ აი ეს სამი ეტაპი შეიძლება მივიჩნიოთ, რომ იყოს იგივე, დავტოვოთ იგივე, უბრალოდ საბოლოო დავალება ჩამოვაყალიბე სხვაგვარად. Კერძოდ, მოსწავლემ პროგრამა Flipgrid-ის გამოყენებით უნდა გააკეთოს ეკრანის ჩანაწერი და ინსტრუქცია მისცეს თავის მეგობარს, როგორ ისარგებლოს OneDrive-ის ხრუბლოვანი საცავით, როგორ შექმნას ფაილი საქაღალდე და როგორ გაუზიაროს შექმნილი ნამუშევარი სხვებს, როგორც რედაქტირების, ისე ხედვის ფუნქციით. დავალების წარდგენის შემდგომ მოსწავლემ უნდა იმსჯელოს შემდეგ კითხვებზე: შეძლო თუ არა მან ღრუბლოვანი სერვისების მუშაობის პრინციპების გააზრება, რა გაუჭირდა და რა იყო მარტივი მისთვის, რას შეცვლიდა ხელახლა, რომ ასრულებდეს ამ დავალებას. აი ამ დავალებისთვის შეფასების კრიტერიუმები გამოიყურება შემდეგნაირად: მოსწავლემ ღრუბლოვან საცავთან დაკავშირებით შექმნა ვიდეო ჩანაწერი Flipgrid-ის გამოყენებით. ვიდეოში ისაუბრა ღრუბლოვანი საცავის გამოყენების, ფაილის და საქაღალდის შექმნის და გაზიარების შესახებ. დავალების წარდგენის შემდეგ გააანალიზა საკუთარი მუშაობის პროცესი. ამ შემთხვევაში მოდით ნახოთ, როგორ შეიძლება Flipgrid-ის ვებგვერდზე შევქნათ შესაბამისი დავალება მოსწავლისთვის. Მოდით შევიდეთ. ეს არის საკმაოდ საინტერესო ვებგვერდი, სადაც ჩვენ შეგვიძლია რეგისტრაციის გარეშე უბრალოდ sign up-ით შევიდეთ და ამისთვის დაგვჭირდება ჩვენი Office 365-ის ანგარიში, ან დაგვჭირდება Gmail-ის ფოსტა. Ну, ამ შემთხვევაში მე უკვე ავტორიზაცია გავლილი მქონდა, ამიტომ პირდაპირ შემიყვანა. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოსწავლემ დავალება შეასრულოს Flipgrid-ის პროგრამაში? Ну, აქ მარჯვენა მხარეს ხედავთ Create and Topic. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რაღაც გარკვეული ფორუმივით წამოვიწყოთ საუბარი, ანუ შევქნათ ამ შემთხვევაში დავალების პირობა. მაგალითად, დავარქვათ სათაური ღრუბლოვანი საცავი, ხო? ღრუბლოვანი საცავი. აი აქ უკვე შეგვიძლია ჩავსვათ თვითონ დავალების პირობა, დავაკოპიროთ და ჩავსვათ. რომ მოსწავლემ გააანალიზოს, რისი გაკეთება მოუწევს მას. შემდგომ ეტაპზე ჩვენ შეგვიძლია მოვიწვიოთ ჩვენი მოსწავლეები ელფოსტის საშუალებით. თუ კი მოსწავლეებს არ მოვიწვევთ ფოსტის საშუალებით, ამ შემთხვევაში ისინი, მიუხედავად იმისა, მათ გაუზიარებთ თუ არა ლინკს, ვერ შეძლებენ აი ამ ლინკით სარგებლობას და ვერ შეასრულებენ დავალებას. ანუ ამიტომ აუცილებელია მოსწავლე მოვიწვიოთ ამ ფოსტის საშუალებით, ან მან შექმნას Flipgrid-ზე რეგისტრაციის შემდეგ თავისი მომხმარებლის გვერდი. Ну, ამ შემთხვევაში ბევრად უფრო მარტივია რეგისტრაციის გარეშე მოსწავლეები მოვიწვიოთ ელფოსტის საშუალებით. დავაკლიკოთ Enter ღილაკს, შეგვიძლია აქ რა რაოდენობისაც გვინდა, იმ რაოდენობის მოსწავლე მოვიწვიოთ. აქ შეგვიძლია ჩვენ პაროლიც დავადოთ ჩვენს დავალებას, მაგრამ ამ შემთხვევაში არ არის ეს საჭირო. შეგვიძლია ასევე ჩანაწერის დრო გავუზარდოთ, მაგალითად აქ 1 წუთი და 30 წამია და განუსაზღვროთ მაგალითად 3 წუთით. მაქსიმალური დრო Flipgrid-ს აქვს 10 წუთი. Ну, ამ შემთხვევაში მოსწავლეს მივცეთ 3 წუთი. Და ასევე თუ კი დავაკლიკებთ create topics, ამ შემთხვევაში უკვე შეიქმნება ჩვენი დავალება. Ну, როგორც ხედავთ, შეგვიძლია ლინკი დავაკოპიროთ
და მივცეთ და მივწეროთ მოსწავლეებს. ასევე შეგვიძლია ჩვენი დავალებები გავაზიაროთ, როგორც გუქრესრუმში, ასევე ჩავაშენოთ რომელიმე ვებ გვერდზე ემბიდ კოუდის საშუალებით, ან გავაზიაროთ Microsoft Teams-ში. მოდი ნახოთ ახლა Microsoft Teams-ში როგორ შეიძლება ამის გაზიარება. დაველოდოთ. Ну, ам შემთხვევაში მე გავაზიარებ საცდელ კლასში. რამდენიმე წამი სჭირდება. თვითონ გვერდის ჩართვას. როგორც ხედავთ, პირველ ეტაპზე მონიშნულია არხში გაზიარება, ხოლო მეორე ეტაპზე შეგვიძლია მოვნიშნოთ დავალების შექმნა. შეგვიძლია პირდაპირ დავალება შევქმნათ. ავირჩიოთ კლასი, ამ შემთხვევაში მე ავირჩევ საცდელ კლასს. ჩავსვა დავალების პირობა. გააკეთე. ვიდეო ჩანაწერი. Да, შემდგომში უკვე assign ღილაკზე დაკლიკების შედეგად აი ეს დავალება ჩაშენდება ჩვენს Teams-ში. როგორც ხედავთ, შეიქმნა ჩემი დავალება. პრინციპში შეგვიძლია ეს დავალება ჩვენ ვნახოთ ჩვენს Teams-ში. შეიქმნა თუ არა, მოდით გავხსნათ Teams-ი. და აქ ჩვენ პირველ აქტივობაში გამოგვიჩთა ფაქტიურად გამოგვიჩთება ჩანაწერი დავალების შესახებ. Ну, ამ შემთხვევაში აღარ გავხსნი ამას, თუმცა თქვენ შემდგომში შეგიძლიათ თვითონ სცადოთ დავალების შექმნის მერე გახსნათ რა და როგორ გაკეთდა. ამ შემთხვევაში მე შევეცდები ბმულის საშუალებით გაჩვენოთ, როგორ შეიძლება მოსწავლემ შეასრულოს Flipgrid-ში დავალება და ის დაკოპირებული ლინკი ჩავსვი ბრაუზერში. Ну, როგორც გითხარით, Flipgrid-ში აუცილებელია, რომ მოსწავლემ გაიაროს ავტორიზაცია ან Google-ის საშუალებით, ან Microsoft-ის საშუალებით. Ну, ამ შემთხვევაში გავიაროთ Microsoft-ის საშუალებით, რადგან მოსწავლემ მოწვეული გვყავს Office 365-ის პოსტის საშუალებით. როგორც თქვით, თუ კი არ მოვიწვევთ მოსწავლეს, ის სხვა შემთხვევაში ვერ შეძლებს ლინკის გახსნას. Ну, როგორც ხედავთ, მოსწავლეს გამოუჩნდა ჩემს მიერ შექმნილი დავალება, ღრუბლოვანი საცავი და ასევე ის პირობა, რაც მას მე ჩაუდე დავალების შესასრულებლად. Им შემთხვევაში თუ კი გვინდა რომ მოსწავლემ პასუხის ჩანაწერი გააკეთოს და ჩაიწეროს ვიდეო, უნდა დავაკლიკოთ record a response. Ну, ამ შემთხვევაში მე კამერა ჩართული მაქვს. ეხლა გამორთავ ჩემს კამერას იმისთვის, რომ ჩავრთო Flipgrid-ის კამერა. დავარესტარტებ გვერდს. Да, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ეს კამერა მივაბრუნოთ და ჩავწეროთ ეკრანი record screen-ზე დაკლიკების შედეგად. ანუ შევდივართ აი ამ ოფშენებში, ფუნქციებში და ვირჩევთ record screen. თუ კი დავაკლიკებთ start screen recording, უკვე დაიწყება გვერდის ჩაწერა, ანუ ეკრანის ჩაწერა. შეგვიძლია გავაზიაროთ პირდაპირ ფანჯარა უშუალოდ. Рулис чацერაც გვინდა. Ам შემთხვევაში მოსწავლემ უნდა ისაუბროს, თუ როგორ არის შესაძლებელი OneDrive-ში ინფორმაციის გაზიარება
რომ ნიუღილაკის საშუალებით შეგვიძლია ახალი დოკუმენტების შექმნა, როგორც მთლიანი საქაღალდის, ასევე ბორდის დოკუმენტის, ექსელის, პაუერპოინტის და ასე შემდეგ. ასევე მოსწავლემ უნდა ისაუბროს ამ ვიდეოში აფლოად ღილაკის საშუალებით, როგორ ხდება ცალკეული ფაილების და მთლიანი საქაღალდის ატვირთვა. ასევე მოსწავლემ უნდა ისაუბროს იმის შესახებ, თუ როგორ უნდა გააზიაროს მან თავის მიერ შექმნილი დოკუმენტი შიარ ღილაკზე დაკლიკების შედეგად ლინკის საშუალებით, ან შეზღუდოს წვდომა და გაუზიაროს გარკვეულ ადამიანებს და ჩაურთოს ან არ ჩაურთოს რედაქტირების ფუნქცია. Ну, რა თქმა უნდა, ამ დავალების პირობების მიმოხილვის შემდეგ მოსწავლემ უკვე შეწყვეტს, აი აქ დავაკლიკოთ გაზიარების შეწყვეტას და ამ შემთხვევაში ну, თქვენ ახლა გესმით ჩემი ჩანაწერის ხმა. ამ შემთხვევაში უკვე next ღილაკს თუკი დავაკლიკებთ, აქ გამოჩნდება მოსწავლის სახელი და submit ღილაკზე დაკლიკების შემდეგაც უკვე დამუშავდება ეს ვიდეო და დავალება მივა მასწავლებელთან. დავალების გამომგზავნთან. რამდენიმე წამი დასჭირდება ვიდეოს ატვირთვას. დაველოდოთ. Ხოლო ვიდეოს ატვირთვის შემდეგ უკვე ჩვენი რესპონსი, ანუ მოსწავლის რესპონსი შეგვიძლია ვნახოთ. აქვე თუკი დავრესტარტებთ გვერდს, უკვე ატვირთვის ვიდეოს ატვირთვის დასრულების შემდეგ გამოჩნდება მოსწავლის რესპონსი. ჯერჯერობით არ ჩანს. რამდენიმე წუთი სჭირდება. მე გაჩვენებ სხვა რესპონსს, რომელიც გამიკეთეს ჩემმა მოსწავლეებმა დავალებების შექმნის დროს. შეგვიძლია დაუბრუნდეთ ტოპიკებს და აი აქ ხრუბლოვანი საცავი. თუკი გავხსნი, გამოჩნდება ნახეთ მოსწავლის მიერ გამოგზავნილი პასუხი. Да, ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ ეს ვიდეო. Მოვისმინოთ მოსწავლის მიერ შესრულებული დავალება. Ფიქრობ, საკმაოდ საინტერესო პროგრამაა Flipgrid-ი. ხოლო უკვე განხორციელებული და შესრულებული დავალების შემდეგ მოსწავლეს შევაფასებთ აი ამ კრიტერიუმის საშუალებით, რომელიც ეკრანზე მაქვს გამოტანილი. Დიდ მადლობას გიხდით ყურადღებისთვის, დათმობილი დროისთვის. გემშვიდობებით ნახვამდის.